გაეროს გენერალური მდივნის გაფრთხილება მსოფლიოს გლაზგოში მიმდინარე კლიმატის ცვლილების სამიტზე ანტონიო გუტიერეშმა აღნიშნა, რომ მსოფლიო საკმარისად სწრაფად არ რეაგირებს გლობალურ დათბობაზე. მკაცრი გაფრთხილებით იყო გამორჩეული ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრიც. ბორის ჯონსონის თქმით, კლიმატური კატასტროფის თავიდან ასაცილებლად მსოფლიოს ცოტად რო რჩება. კლიმატის ცვლილებას საბოლოოდ ყველა ვიგრძნობთ, ზოგიერთი პროცესი უკვე შეუქცევადია. ნუ თუ ასე უნდა დასრულდეს ჩვენი ისტორია, ყველაზე ჭკვიანი არსებების ადამიანთა ისტორია. ნუ თუ ისევ ადამიანურმა ხასიათმა უნდა დაგღუპოს. დღევანდელი ახალგაზრდობა ის თაობა, რომელიც გლობალური დათბობის სასტიკ შედეგებს იგრძნობს და იქნებ ამის გამო მაინც ვიმოქმედოთ და ხელახლა დავწეროთ ჩვენი ისტორია. ეს ტრაგედია ტრიუმფად უნდა ვაქციოთ. ბოლო 6 წელი კაცობრიობის ისტორიაში აღრიცხული ყველაზე ცხელი 6 წელიწადი იყო. წიაღისეულ საწვავზე ჩვენს დამოკიდებულებას კაცობრიობა განადგურების ზღვარზე მიხავს. ბუნებას აღარ უნდა მოვეპყრათ ისე როგორც ტუალეტს. დროა შეწყდეს ბურღვა და წვა, რადგან ჩვენ საკუთარ საფლავებს ვითხრით. პლანეტა ჩვენ თვალწინ იცვლება. დნება მყინვარები იმატა ზღვის დონემ. ოკეანეები სწრაფად ცხელდება. ამაზონის ტყე იმაზე მეტ ნახშირბაც გამოყოფს, ვიდრე შთანთქავს. ჩვენ კლიმატური კატასტროფისკენ მივემართებით. ჩართულია და დრო ძალიან სწრაფად გადის. რეკორდული სისწრაფით ვაფრქვევთ ატმოსფეროში ნახშირბადის დიოქსიდს. 2 გრადუსით მატების შემთხვევაში საფრთხე შეექმნება საკვების მარაგს ასობით მილიონი ადამიანისთვის. 3 გრადუსით მატება და კიდევ უფრო გახშირდება ტყის ხანძრები, ციკლონები. 5ჯერ ხშირი იქნება გვალვები. 4 გრადუსით მატება და სამუდამოდ დავემშვიდობებით ისეთ ქალაქებს, როგორებიცაა მაიამი, შანხაი, ალექსანდრია. ყველაფერს ტალღა გადაუვლის. აპოკალიფსის საათზე შუაღამეს 1 წუთი აკლია. თუკი დღეს არ ვიმოქმედებთ, ხვალ ჩვენი შვილებისთვის უკვე გვიან იქნება. შოტლანდიაში საქართველოს დელეგაციის პრემიერ-მინისტრი ხელმძღვანელობს ირაკლი ღარიბაშვილის ვიზიტის პირველი დღე საკმაოდ დაატვირთული იყო. შედგა არაერთი მაღალი დონის შეხვედრა, მათ შორის ანგელა მერკელთან, შარლ მიშელთან, ასევე EBRD-ის ხელმძღვანელთან. ეკონომიკისა და სამიტის ცენტრალური თემის კლიმატური ცვლილებებით გამოწვეული საფრთხის გარდა საუბარი იყო პოლიტიკურ საკითხებზეც. უშინვე საქართველოს პრემიერ-მინისტრი სიტყვით გამოვიდა. Ბატონო პრეზიდენტო, ძვირფასაღმა დელეგატებო, ქაბუტრებო და ბატონებო, ქართული ხალხის და გაეროს კლიმატის ცვლილებების 26 კონვენციის მსოფლიო ლიდერთა სამიტში დიდი ჩემი დელეგაციის სახელით მაქვს პატივი მოგიმართოთ და მადლობა გადაუხადოთ გაერთებულ სამეფოს იმ თავდადებული შრომისთვის, რომლითაც ყველანი შევკრიბა და ეს სამიტი რეალობად აქცია ახალი კორონავირუსის პანდემიიდან მომდინარე გამოწვევების ფონზე. ყველასთვის ცნობილია, რომ ჩვენი საარსებო გარემოცვალებადია. ულამაზესი მთების, მყინვარწვერების და მდინარეების მქონე კავკასიის მყინვარების 40% უკვე დაიკარგა. მხოლოდ ბოლო 2 წლების განმავლობაში დანაკარგების ტემპი აღმოსავლეთ საქართველოში მე-20 საუკუნის ბოლოს გაკეთებულ პროგნოზს გასცდა. ჩვენ სრულად ვიზიარებთ იმ განგარს, რომელიც გაეროს გენერალური მდივნის კლიმატის ცვლილების სამთავრობოთა შორის საბჭოზე წარმოდგენილ ახლოს ანგარიში ასახული როგორც კაცობრიობის საგანგებო გარდაუვალი საფრთხე. ხსენებულ ანგარიში აშკარად მხატვრით არის გაცხადებული, რომ ეროვნულ დონეზე ყველა ქვეყნის მიერ ნაკისი ვალდებულებები ერთობლიობაშიც არ არის საკმარისი ატმოსფერული სასათბურე აირების შესამცირებლად და საშიშზე დაბალ დონემდე დასწევად. და რომ მეტი ამბიცია და ძალისხმევა საჭირო თუ გსურს პარიზის შეთანხმებაში განსაზღვრულ ტემპერატურის გრძელვადიანი მიზნები დაკმაყოფილდეს და გლობალური კატასტროფა თავიდან იქნეს აცილებული. გამოწვევები ნათელია და მათი გადაწყვეტის გზებიც ცნობილია. ამ გამოწვევებს თვალი უნდა გავუსწროთ და გავზარდოთ ნაკისი ვალდებულებები, რათა მეტად ნაყოფიერი, სტაბილური და გამძლე საზოგადოებები გვყავდეს. ინვესტიციები სუფთა ენერგიაში, კლიმატზე მორგებული, სოფლის მეურნეობა და მეტად ადაპტირებული შესაძლებლობები ის კრიტიკული ნაბიჯებია, რაც შეამცირებს ემისიას და ჩვენ საზოგადოებას მოამზადებს კლიმატის ცვლილებების გარდაუვალი გავლენისთვის. ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ გაეროს გენერალური მდივნის ძირითადი რჩევები, რათა ჩვენი პლანეტა დედამიწა დავიცვათ და ჩვენ საერთოდ დღის წესრიგად ვაქციოთ ეს მიზანი. ამ სულისკვეთებით საქართველოს 2030 წლისთვის კისრულ ვალდებულებას 1990 წლის დონესთან მიმართებით სასათბურე აირების ემისიის ნახევარზე მეტი შემცირებაზე, კლიმატის ცვლილებას სადმე ადაპტირებული შესაძლებლობის გაცნობიერების გაღრმავებაზე, საერთაშორისო პარტნიორების საშუალებით. საქართველოს მთავრობას მკაფიო და ნათელი ხედვით აქვს შემუშავებული განვითარების გეგმა 2030 წლისთვის, რომელიც იდეალურად შეესაბამება გაეროს მდგრადი განვითარების დღის წესრიგს 2030 წლისთვის. თავის მხრივ საქართველოს დასახულ მიზანს მიაღწევს განახლებადი ენერგიის სექტორში დივერსიფიკაციით, ქარისა და მზის ენერგიის წყლის გაზრდით, საერთო ენერგეტიკულ ბაზარზე, ქვეყნის ურბანული მობილობის ტრანსფორმაციით, დაბალ ნახშირბადიანი მიდგომების დანერგვით, მშენებლობის, მრეწველობის და ნაჩვენების მართვის სფეროში.
კლიმატზე მორგებული ტექნოლოგიებისა და სერვისების განვითარებით საქართველოს დიდებული ტყეების მიერ ნახშირბადის დაჭერის უნარის გაზრდით. რა თქმა უნდა, აქ იმიტომ ვიმყოფებით, რომ არც ერთ ჩვენგანს შეგვიძლია ამ გამოწვევებთან გამკლავის უნარი ცალკეულად. მთავრობების, ინდუსტრიების, აკადემიური წრეების, დარგის პროფესიონალთა, ტექნიკური ექსპერტთა და დაინტერესებული წრეთა ლიდერები ნებისმიერი ქვეყნის და რეგიონის ყველა თემში აერთობლივად უნდა მოქმედებდნენ კლიმატის კრიზისის გადასაჭრელად და ამისთვის დაბალ ნახშირბადიანი და მედეგი ეკონომიკური პოზიციები უნდა ჩამოყალიბდეს. პატარა და დიდ ქალაქში თუ სოფელში დღეს ყველამ უნდა დავდოთ პირობა ჩვენი ახალგაზრდების და მომავალი თაობების წინაშე, რომ პლანეტა დედამიწას გაუფრთხილდებით და შევინარჩუნებთ. ეს კამაც არ ექვემდებარება და ვალდებული ვართ მიმოქმედოთ. და ბოლოს, ნება მიბოძეთ ამის, რომ ეს სამიტი კრიტიკული მნიშვნელობისაა ჩვენი ეროვნული და რეგიონალური ინტერესებისთვის. ყველა ქვეყნის თანაბარი გეოგრაფიული წარმომადგენლობა, სუვერენული თანასწორობა და ღირსება გაეროზირეული ფუნდამენტური პრინციპებია. საქართველოს სურს კონვენციის ფარგლებში ყველაზე ფართომასშტაბიანი თანამშრომლობის რეალიზების შესაძლებლობა ჰქონდეს, როგორც მის პრეამბულაშია გაწერილი და ამგვარად მოახდინოს რეაგირება ამ უნიკალურად გლობალურ გამოწვევაზე. საქართველოს მადლობას უხდის სამიტის პრეზიდენტ ქვეყანას და ყველა ჩართულ მხარეს თანაგრძნობის ჯგუფების და წინსვლის სურვილისთვის, რათა სამიტის დღის წესრიგის შემოთავაზებული ცნებები შესრულდეს, მათ შორის თანაბარი გეოგრაფიული წარმომადგენლობის საკითხი დაკმაყოფილებით. საქართველოს მოუთმენლობელი სამიტის პრეზიდენტ ქვეყანასთან და ჩვენ პარტნიორთან მუშაობას ამ საკითხების მოსაგვარებლად თანამშრომლობის გამჭირვალობის და თანასწორობის საფუძველზე. ამ ბრძოლაში არავინ უნდა გამოგჩეს. საქართველოს მოუთმენლობელის წინამდებარე სამიტის თამამდა მასშტაბურ შედეგებს, რაც მკვეთრად წაწევს წინ ჩვენი კოლექტიურ ამბიციას კლიმატის სფეროში და დაგვეხმარება პანდემიიდან გამოსვლაში უფრო მწვანე, უფრო ძლიერი და მეტად უსაფრთხო შედეგებით, ვიდრე ოდესმე ქონია. მომავალ თაობას ჩვენი იმედი აქვს და ჩვენ დანაპირები უნდა შევუსრულოთ. მადლობა. ძალიან კარგი და საინტერესო შეხვედრა ჰქონდა ევროპის განვითარების ბანკის პრეზიდენტთან. საუბარი, რა თქმა უნდა, შეეხო ეკონომიკურ გამოწვევებს და იმაზე, თუ რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას ამ გამოწვევებთან გამკლავების პროცესში. აღინიშნა მისი მხრიდან, რომ მან რა თქმა უნდა აღნიშნა არჩევნების დასრულება და თქვა, რომ აუცილებელია ამჟამად ქვეყანაში პოლიტიკური სტაბილურობა, რომელიც აუცილებელია ქვეყნის ეკონომიკური განვითარებისთვის და იმ ამბიციური ეკონომიკური პროექტების განხორციელებისთვის, რაც ქვეყანას აქვს. ხმაური დაპირისპირება იყო ბათუმში ნომერ მე-7 საარჩევნო უბნის შედეგების გადათვლისას. სიტყვერი და ფიზიკური დაპირისპირება ერთ-ერთ დამკვირვებელთა და ჟურნალისტს შორის უკში გადაიზარდა. დაძაბულობის და დაპირისპირების მიზეზი ძირითადად ბათილი ბიულეტინები იყო. გაუშვით ეს როგორ? მიგარეთ ყველა. როგორ მეტალ ხალხს საერთოდ? ოფის თავშობარე. ჩემით გავალ. ბიულეტენზე აღმოჩნდა, რომ ერთ-ერთ პოლიტიკურ პარტიას აგინებს ამომრჩეველი. ჟურნალისტმა მოითხოვა ამ ფაქტის დაფიქსირება და არ მიცა საშუალება, რომ დაეფიქსირებინა ჟურნალისტს ეს ფაქტი და მის ოპერატორს. იმიტომ რომ წინააღმდეგობა გაუწიე. თამაღლაც მომივიდა. რა თქმა უნდა, გადაღებასაც ვიხდეთ და ობიექტურად გაშუქებას ვითხავ. პერიოდა კომისიის მუშაობაში, ანუ გადაჭრის პერიოდში საარჩევნო ადმინისტრაციის საქმიანობაში ერეოდა და იწევდა ხმას. პირველად დაიწყეთ ბათილი ბიულეტენების პაკეტების გახსნა, მხოლოდ ბათილ ბიულეტენებში აღმოჩნდა მცირე ცდომილება, რაც უკავშირდება იმას, რომ ბიულეტენი, რომელიც ბათილად მიიჩნია საოფლო საარჩევნო კომისიამ, გამოიწვია აურზაური და ხმაური. მხოლოდ 6 ბიულეტენი დაფიქსირდა ასეთი, საოლქო საარჩევნო კომისია ამ ბიულეტენების შესახებ იმსჯელებს და მიიღებს გადაწყვეტილებას. საწმინდის 31 საარჩევნო უბანზე კალაძის ხმები მელიას ჩაუთვალეს. შეუსაბამობა გადათვლის შემდეგ გამოვლინდა. როგორ აღმოჩნდა, კახი კალაძის ხმები ნიკა მელიას მხარეს. შეუსაბამობა ხელახალი გადათვლის შემდეგ გამოვლინდა. ნაციონალური მოძრაობის კანდიდატის დალუქულ ბიულეტინებში ქართული ოცნების კანდიდატის მხარდამჭერებს მიაკნეს. ნიკანორ მელიას შეკვრის დათვლა, როდესაც დაიწყო, შევამჩნიე, რომ ერთი შეკვრა, ანუ 10 ცალიანი შეკვრა იყო კალაძის ნაწილიდან, ანუ კალაძის შეკვრა იყო ნიკანორ მელიას ხმებში შერეული და საბოლოო ჯამში ამან გამოიწვია ის, რომ ნიკანორ მელიას დააკლდა 10 ხმა, რაც ნიშნავს იმას, რომ დაემატა კახი კალაძეს. ხელახალი გადათვლის დროს აღმოჩნდა ხარვეზი, რაც გულისხმობს იმას, რომ ნომერი 51 სუბიექტის კახა კალაძის ხმების
10 ცალი ბიულეტენი აღმოჩნდა ნიკანორ მელიას ხმებში. ხმების გადატანა მოხდა, ასე ვთქვათ, შედგენილი არის ამასთან დაკავშირებით აქტი, რის საფუძველზეც საოლქო საარჩევნო კომისია განკარგულებით შეიტანს ცვლილებას. პირველ შემთხვევაში 353 ხმა ჰქონდა ნიკანორ მელიას, ეხლა 10 დააკრა და იქნება 333, ხოლო 10 ხმა დაემატა და კახა კალაძის ხმების რაოდენობა გახდა 469. ატლანტიკური საბჭო, საქართველოს რეფორმების ასოციაცია, საფარი, საქართველოს დემოკრატიული ინიციატივა, მედიის განვითარების ფონდი და კიდევ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაცია თვითმმართველობის არჩევნებს აფასებენ, როგორც დაბალი დემოკრატიული სტანდარტით ჩატარებულ არჩევნებს. განცხადება ვრცელდება და მხოლოდ ნეგატიური შინაარსით არის გაჯერებული. საინტერესოა, რომ ზემოთ ჩამოთვლილი არასამთავრობო ორგანიზაციების უკან სააკაშვილის რეჟიმის ყოფილი მაღალჩინოსნები და მათთან დაახლოებული ადამიანები დგანან. ვის სურს რუსული ტანკის ეკიპაჟის წევრობა, როგორც აღმოჩნდა, ეს დავით დარჩიაშვილია. ოპოზიციონერი შეერთებული შტატებისგან და ევროკავშირისგან პატიმარი სააკაშვილის კერძო კლინიკაში გადაყვანის საქმეში აქტიურ ჩარევას მოითხოვს. პიტერზე მკაცრი შინაარსის პროტესტიც გამოაქვეყნა, მერე კი ჩაასწორა. ტანკებთან დაკავშირებული ნაწილი კი წაშალა, თუმცა კრიტიკული ტონი არ გამკრალა. სააკაშვილი საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი საქართველოს ციხეში შიმშილობის განკვდება. თუ არაფერს გააკეთებთ, მირჩევნია ვიყო რუსული სატანკო ეკიპაჟის წევრი, ვიდრე ევროკავშირის ან შეერთებული შტატების მომხრე, როგორც ადრე ვიყავი. ევროკავშირისა და აშშ საქართველოს ურთიერთობებში ამაზე მეტად არაფერია მნიშვნელოვანი. ასეთი ფიგურების ესე დაკარგვა საშინელ კვალს დატოვებს ჩვენს კოლექტიურ მენტალიტეტზე. და ეს სავსებით შესაძლებელია, რომ ქალბატონ დეგნანს ან ბატონ ჰარცელს არ ესმოდეთ, თუ კი საერთაშორისო თანამეგობრობა ამას ვერ ხვდება, საით მიექანება საქართველო, ხო? ნუ მაშინ აი ყველაფერი მოსულა, მათ შორის აი ესეთი წარმოუდგენელი ამბებიც, როგორიც იმ Twitter-ში აღწერა. დასავლური ორიენტაცია ევროკავშირი, ნატო, ეს არ არის მათი ღირებულებითი ნაწილი, ეს არის მათი პოლიტიკური ნაწილი, რომელიც იმის მიხედვით, რაც არის საჭირო იმ მომენტში, იმის მიხედვით ირჩევენ. ღირებულებრივი, ასე ვთქვათ, ერთგულება რუსულ საქმესთან, რუსულ პრინციპებთან სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში გამოჩვევის ხოლმე. უნიჭო კაცი არ არის დარჩიაშვილი, ასე საზოწარკვეთამდე საიდან მივიდა. მე მაგაზე კომენტარს ვერ დავაკეთებ. მე ვფიქრობ, რომ აფილირება რუსეთთან და რუსულ ტანკში ჯდომასთან არ არის მისასალმელი. სპეციალური პენიტენციური სამსახურის განცხადებით ნიკა გვარამიას მიერ გავრცელებული ბრალდება თითქოს მიხეილ სააკაშვილის გორის ჰოსპიტალში გადაყვანა იგეგმება სიმართლეს არ შეესაბამება. უწყება მოუწოდებს ყველას გადაუმოწმებელი ინფორმაციის გავრცელებისა და საზოგადოების შეცდომაში შეყვანისგან თავი შეიკავონ. ნიკა გვარამიას მიერ გავრცელებული ბრალდება თითქოს მიხეილ სააკაშვილის გორის ჰოსპიტალში გადაყვანა იგეგმება სიმართლეს არ შეესაბამება. მოუწოდებთ ყველას თავი შეიკავონ გადაუმოწმებელი ინფორმაციის გავრცელებისა და საზოგადოების შეცდომაში შეყვანისგან. ნათქვამია პენიტენციური სამსახურის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. მიხეილ სააკაშვილის ადვოკატის ნიკა გვარამიას განცხადებით, აქვთ ინფორმაცია, რომ სააკაშვილის გორის ჰოსპიტალში გადაყვანა იგეგმება, სადაც შესაძლოა ეგრეთ წოდებული ოსური სპეცრაზმის მიერ სააკაშვილის გატაცება დაიგეგმოს. რუსთავის მე-12 პენიტენციურ დაწესებულებასთან მოქალაქეები მიხეილ სააკაშვილის მხარდასაჭერ აქციას მართავდნენ. ერთ-ერთი მოქალაქე ნინო მჭედლიძე ამბობს, რომ პროტესტის ნიშნად შიმშილობას იგი თავად იწყებს და არ შეწყვეტს მანამ, ვიდრე მიხეილ სააკაშვილის უფლებები დაცული არ იქნება. ნინო მჭედლიძესთან ერთად პროტესტის ამ ფორმას კიდევ ერთმა მოქალაქემ მიმართა. სააკაშვილის ციხიდან შეკვეთილ სცენარში მთავარი როლი ამჯერად მამუკა ხაზარაძემ უკეთ მოირგო. ლელოს ლიდერმა პარლამენტში საკუთარი ფრაქციაც კი დაშალა და საკანონმდებლო საქმიანობაზე უარი თქვა, ისე რომ საპარლამენტო კოლეგებიდან ვერავინ გაუგო. პარლამენტში ყოფნასაც დიდად აზრი ეკარგება, ისედაც ბოიკოტის რეჟიმში ვიყავით აქამდე. ძალიან მალე მივმართავ პარლამენტს და ოფიციალურად დავტოვებ მეც მანდატს. ჩვენ საუბრობთ ეხლა და ვშევლობთ იმაზე, რომ გავზარდოთ ფრაქცია, აქედან გამომდინარე. ჩვენ ეხლა გვაქვს ამას დაკავშირებით საუბარი ბევრ ჩვენს კოლეგასთან, ჩვენ ვაგრძელებთ ბრძოლას პარლამენტის შიგნით, პარლამენტის გარეთ. მამუკა ხაზარაძე გააგრძელებს ძალიან აქტიურ მუშაობას იმას დაკავშირებით, რომ გაიზარდოს კოალიცია. ჩვენ თუ გვანახებს ვინმე თუნდაც სამწინადადებიან გეგმას, რომ პარლამენტისგან დატოვება რამენერად მოემსახურება უფრო მეტი დემოკრატიის და ხელისუფლების ცვლილების ინტერესს, რა თქმა უნდა, დავტოვებთ პარლამენტს ამის პრობლემა არ გვაქვს. ის რომ პარლამენტში ადამიანები ხალისით არ მუშაობენ და ხან ბოიკოტია, ხან მოსვლა არ გინდა, ხან რაღაცა არის, ჩემი აზრით ყველას გვაზიანებს და რაღაცნაირად
მუშაობის мотивაციას კარგი ხალისი. Ურჯერ ჩვენ მათ არ შევუწყვეტეთ მანდატი. მათი განცხადებების და მათი დაწერილი სურვილების მიუხედავად. მე ვფიქრობ, რომ ხვეწნა ნამდვილად არავის უნდა დაუწყოთ, იმიტომ რომ უკვე 3 წელი გვაქვს ჩვენ წინ, სადაც არც არჩევნებია და არც სპეკულაციების ამგვარი საშუალებები მიეწინათ, როგორც აქამდე იყო, საარჩევნო რეჟიმში ამას თუ ახერხებდნენ. მე არ ვფიქრობ, რომ მათ რაღაც უნდა შეუზღუდოთ საკუთარი სურვილის რეალიზების საშუალება, ამაზე კიდევ ერთხელ ვიმჯერებთ უმრავლესობის ხდომაზე და ვისაც ამისი სურვილი ექნება, ალბათ ისე გადაწყდება, როგორც მათ ექნებათ. 13 აპრილის შეთანხმების საკითხი ახლა უკვე ლელომაც დახურა როგორც ანულირებული დოკუმენტი. როგორც იცით, ლელოს ჩახსნილი აქვს სია შესაბამისად მის ნაცვლად ვერავინ ვეღარ შემოა, ამით ერთი დეპუტატი ნაკლები იქნება პარლამენტში, რაც დასანანია იმისთვის, რომ იყოს მრავალფეროვნება პარლამენტში, რაც შეეხება საპარლამენტო საქმიანობას, ეს რა თქმა უნდა დიდად არ დაეთყობა ჩვენი ფრაქცია აქტიურად მუშაობს. რაც შეეხება მიხეილ სააკაშვილის განცხადებებს, კიდევ ერთხელ ეს გახლავთ ადამიანი, რომელიც ამ ქვეყანაში შემოიპარა იმისთვის, რომ აურზაური და არეულობა გამოეწვია. შესაბამისად, მის განცხადებები გასაგებია, რომ არის ექსტრემისტული ხასიათის. პარლამენტის სამსახურში ყოფნას არ უაპირებდა. კარგად უნდა ესმოდეს საქართველოს პარლამენტში არჩეულ დეპუტატს ნებისმიერს, რომ მისი სამსახური ეკუთვნის არა პარლამენტს, არ რომელიმე პოლიტიკურ პარტიას, არამედ იმ ამომრჩეველს, რომლის მანდატითაც ის მოხდა პარლამენტის წევრად და ამის განხორციელებაზე უარის თქმა რას ნიშნავს? ახლა ეს საზოგადოებისთვის მიმინდვია. ეს ნიშნავს იმას, რომ რეალურად ადამიანები არიან პოლიტიკაში მხოლოდ და მხოლოდ ულტიმატუმების გზით, რომ ხელისუფლებაში მოხვდნენ. მმართველი გუნდის გეგმები და მზადება 2024 წელს ევროკავშირის წევრობაზე განაცხადისთვის. ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები შედგა 2024 წლამდე. ქვეყნის ამოცანა განვითარებაზე სრულმა. მმართველი პარტია დაპირებისამებრ ნაციონალური მოძრაობის შესახებ საუბარს ასრულებს და სამომავლო გეგმებზე აქტიურ მუშაობას იწყებს. ყველა მიმართულებით წინსვლის პარალელურად დღის წესრიგში უცვლელია. ქართული ოცნების გეგმა მომდევნო 3 წელს მმართველი გუნდი ქვეყნის ევროკავშირის წევრობისთვის მომზადებას დაუთმობს. გუნდის მანდატი ეკუთვნის ქართულ ოცნებას. აქედან გამომდინარე, ნაციონალური მოძრაობა აღარ არის საფრთხე უკვე ქართული დემოკრატიისთვის და ჩვენ არსებითად თლიანად უნდა შევცვალოთ ჩვენი დღის წესრიგი, ნაცვლად ამ პოლიტიკური პოლემიკისა, რაც მობეზრებული აქვს ქართულ საზოგადოებას, ალბათ ყველა დამეთანხმება, მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ გადავერთოთ თავიდან ბოლომდე იმ საკითხებზე საუბარზე, რომელიც უკავშირდება ქვეყნის განვითარებას, პირველ რიგში ეკონომიკას, ჭირდება ბუნებრივია გაძლიერება. რა თქმა უნდა პანდემიამ განსაკუთრებით დააზიანა შარშან ჩვენი ეკონომიკა. წელს გვაქვს ზრდის მაღალი ტემპი და საჭიროა რა თქმა უნდა ამ ტემპის შენარჩუნება და პროგნოზებიც არის ძალიან კარგი, მაგრამ საჭიროა დამატებით რა თქმა უნდა კონკრეტული ნაბიჯების გადადგმა. ეს თავისთავად ნიშნავს რა თქმა უნდა ჩვენი მოსახლეობის სოციალური მდგომარეობის გაუმჯობესებას, უფრო ძლიერი ეკონომიკა აისახება რა თქმა უნდა თითოეულ ჩვენს მოქალაქეზე, ჩვენ გვჭირდება ჩვენი საგარეო პოზიციების კიდევ უფრო გამტკიცება რა თქმა უნდა ამ ყველაფერზე ჩვენ ძალიან აქტიურად ვიმუშავებთ ჩვენს პარტნიორებთან ერთად. მნიშვნელოვანია რომ ყველა სტრუქტურა, რომელიც არის პასუხისმგებელი ქვეყნის განვითარებაზე, მუშაობდეს კოორდინირებულად, მთავრობა მუშაობს ძალიან ენერგიულად. რა თქმა უნდა ჩვენი ამოცანაა რომ ხელი შევუწყოთ მთავრობის საქმიანობას იმისათვის, რომ ჩვენი ძალისხმევა მაქსიმალურად აისახოს თითოეულ მოქალაქეს. ყველა ის საკითხი, რომელიც ჩვენ ვთქვით, რომ გასაკეთებელი არის, გარკვეული საკითხები, რომელიც გამოსასწორებელია თუნდაც საარჩევნო კოდექსის მიმართულებით, რომელიც გამოვლინდა ამ პერიოდში, ბევრი სხვა ის მნიშვნელოვანი რეფორმა, რომელზეც ჩვენ ვთქვით, რომ აუცილებლად მივიყვანთ ბოლოში, ზუსტად ამას უნდა დაეთმოს მთელი ენერგია, რა თქმა უნდა, ასევე ზედამხედველობის ფუნქციის გაძლიერებას მოიაზრებს ეს საქმიანობა, რომელიც კიდევ უფრო აქტიური უნდა გახდეს, უკვე დაიგეგმა შემდეგი მინისტრების მოსმენები, რომელიც აუცილებელი არის, რომ ყველა კითხვაზე თუ რამე პასუხი არსებობს, მიიღონ ზუსტად სასიო დარბაზში დეპუტატებმა და საზოგადოებამ მოისმინოს ეს პასუხები. საინტერესო პერიოდი გველოდება წინ, ბევრი ახალი ინიციატივა. ჩვენთვის მთავარი მიზანი არის ყველა იმ რეფორმის დასრულება, რომელიც საშუალებას მოგცემს 2024 წელს უკვე განაცხადი შევიტანოთ. საკმაოდ ამბიციური არის ეს რეფორმების სია და რა თქმა უნდა ჩვენ ამ საკითხზე კომუნიკაცია გვექნება ყველასთან, საზოგადოებასთან პირველ რიგში. ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი საქართველოს ხელისუფლებისთვის იქნება ღირსეულად მომზადდეს ის განაცხადი, რომლის გაკეთებასაც ჩვენ ვაპირებთ 2024 წელს. მიზნის მისაღწევად აუცილებელია სტაბილურობა და სწორედ ეს სტაბილურობა იქნება ჩემი აზრით უზრუნველყოფილი იმით, რომ უახლოესი 3 წლის განმავლობაში ჩვენ არ გვექნება არჩევნები, რადგანაც არჩევნებს ახლავს გარკვეული პოლიტიკური პროცესი, პოლიტიკური პარტიები საკუთარი პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე ცდილობენ ქვეყნის დღის წესრიგის მიმართვას მათთვის სასურველი მიმართულებით, რაც
დიდწილად აზიანებს ჩვენს საერთო ასე ვთქვათ ამოცანებს და მიზნებს. ამიტომ ვფიქრობ, რომ როგორც არასდროს ისე გვჭირდება ჩვენ ქვეყნის შიგნით კონსოლიდაცია. ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში გუშინ სხდომა გაიმართა, სადაც არჩევნები განიხილეს და კანდიდატებს გამარჯვება მიულოცეს. ასევე ყურადღება გამახვილდა საპარლამენტო საქმიანობაზე და სამომავლო გეგმებზე. ჩვენ ხვალინდელი დღიდან ხვალით რომ არჩევნების შემდეგ მეორე ტურის შემდეგ პირველი სხდომა გაიმართება, უნდა გადავიდეთ მთლიანად იმ საქმეზე, იმ დღის წესრიგზე, სადაც შეიძლება ბევრ რამეზე კამათი, მაგრამ უკან უნდა დავიტოვოთ ის უსარგებლო კამათი და შეხლა შემოხლა პოლიტიკური, რაც აქამდე ჩვენ გქონდა და მთლიანად უნდა ვიყოთ საქმეზე ორიენტირებულები და აი ამ საქმის კეთებასთან მიმართებით. როგორ ჯობია არაპროექტის განხორციელება ჯობია, საჭიროება იყოს შეცდომა, საჭიროება იყოს სწორი, რა უნდა იყოს პრიორიტეტი, რომელიც იქნება საზოგადოების საჭიროებებზე მორგებული, ამაზე ვიკამათოთ ბევრი, რამდენის უნდა, ვისაც უნდა, საპარლამენტო საქმიანობას ვიწყებთ იმ გვარს, რომ მთლიანად გადავერთოთ საზოგადოების საჭიროებებზე და ეს პოლიტიკური შეხლა-შემოხლა დავტოვოთ დღის წესრიგის მიღმა. გვიან ღამით მიხეილ სააკაშვილი პირადმა ექიმმა მოინახულა. ნიკოლოზ ყიფშიძის თქმით, ყოფილი პრეზიდენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა უცვლელია და უცვლელია მისი პოზიცია შემშულობის გაგრძელებასთან დაკავშირებითაც, მაგრამ ის სვამს ჩაის და იღებს გარკვეულ მედიკამენტებს. ყოფილი პრეზიდენტის ექიმი ამბობს, რომ ერთთვიანი შემშულობის ფონზე უკვე ყველანაირი სცენარისთვის მზად უნდა იყვნენ. არჩევნების დღეს ზუგდიდში დაკავებულ აქტივისტებს რამდენიმე დღიანი პატიმრობა შეეფარდათ. გადაწყვეტილება ზუგდიდის რაიონული სასამართლოს მოსამართლეებმა მიიღეს. დაკავებულებს გამოძიება ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევებს, კერძოდ პოლიციის დაუმორჩილებლობასა და წვრილმან ხულიდნობას ედავება. აქტივისტები სასამართლოს გადაწყვეტილებას უკანონოდ მიიჩნევენ. ჩვენი მოძრაობის წევრები გაუშვეს ადმინისტრაციულ პატიმრობაზე, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველოს სასამართლო გასული არის ყველა კანონიერი ჩარჩოებიდან და ასრულებს მხოლოდ და მხოლოდ პოლიტიკურ დაკვეთას. მერწმუნეთ, რომ აი ამ ადმინისტრაციული პატიმრობებით, სხვა უფრო დიდი რეპრესიებით ვერანაირად ვერ შეაშინებენ ჩვენს ბრძოლას. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ნიდერლანდების სამეფოს პრემიერ-მინისტრ მარკ რუტეს შეხვდა. გაეროს კლიმატის ცვლილებების 26-ე კონფერენციის ფარგლებში გამართულ აუდიენციაზე ხაზი გაესვა ორ ქვეყანას შორის არსებულ მეგობრულ კავშირებსა და წარმატებულ თანამშრომლობას. ირაკლი ღარიბაშვილმა კოლეგას საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერისთვის მადლობა გადაუხადა და აღნიშნა, რომ საქართველოს მთავრობა განსაკუთრებით აფასებს ნიდერლანდების სამეფოს მნიშვნელოვან ჩართულობას ევროკავშირის მონიტორინგის მისიაში. შეხვედრისას ყურადღება გამახვილდა ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაციის გზაზე საქართველოს მიერ მიღწეულ პროგრესზე. პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა საქართველოს ამბიციურ მიზანზე 2024 წელს გააკეთოს ოფიციალური განაცხადი ევროკავშირის სრულფასოვან წევრობაზე და აღნიშნა, რომ საქართველო არის ევროკავშირის საიმედო პარტნიორი, რომელსაც მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს საერთაშორისო მშვიდობისა და სტაბილურობის უზრუნველყოფაში. აღინიშნა წარმატებული თანამშრომლობა ნატოსთან და ნიდერლანდების სამეფოს ჩართულობა ნატო-საქართველოს არსებითი პაკეტის განხორციელების პროცესში. ყურადღება დაეთმო შავი ზღვის უსაფრთხოების მნიშვნელობას საერთო ევროატლანტიკური უსაფრთხოების უზრუნველყოფაში და საქართველოს მნიშვნელოვან როლს ამ მიმართულებით. საუბრისას ასევე ხაზგასმით აღინიშნა საქართველოს მნიშვნელოვანი წვლილი ავღანეთთან ევაკუაციის ძალისხმევაში. ისევ ბოიკოტი და უარი პარლამენტში მუშაობაზე. კიდევ ვინ დათმობს დეპუტატის მანდატს მამუკა ხაზარაძის, ნონა მამულაშვილის, ზურა გირჩი, ჯაფარიძის, ანი წითლიძის და ლევან ვარშალომიძის შემდეგ უცნობია. ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების განცხადებით, შიდა პარტიული მსჯელობა საკანონმდებლო ორგანოს დატოვებასთან დაკავშირებით ჯერ არ ყოფილა. მანდატების დატოვების გადაწყვეტილება გაუგებარია ოპოზიციის ნაწილისთვის. დაკავშირებით აუცილებლად იქნება მსჯელობა, მოგეხსენებათ, რომ მხოლოდ ფრაქციაც მათ შორის ამ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებს, იმიტომ რომ ამაზე დამოკიდებული იქნება მათ შორის ის შევლენ თუ არა საკრებულოებში ჩვენი პარტიის წარმომადგენლები, იმიტომ რომ ბუნებრივია პარტია უნდა იყოს აბსოლუტურად თანმიმდევრული. სრულად პროპორციული ერთი მოსმენა ჩატარებული და კიდევ ორი მოსმენა ჩასტარებელი. ვფიქრობ, რომ დეპუტატებმა უნდა მოიცადონ სულ მცირე და ჩაატარონ ეს კენჭისყრა, რომ სრულად პროპორციულზე გადავიდეს სისტემა. წინააღმდეგ შემთხვევაში ფორას ვუტოვებთ ისევე ივანიშვილს. ეს არის მისი პერსონალური პირადი პრეფერენცია, რომელიც ძალიან ეფექტიანად შევეცდა ამ ხელს იმ სიყალბეს, რასაც წარმოადგენს ქართული ოცნება. ლელო საქართველოსთვის აგრძელებს საპარლამენტო საქმიანობას, ლელოს ფრაქცია არიშება, გრძელდება
იმუშავებს. მე არ მისმის მიზანი ამ პარლამენტიდან გამოსვლის. ალბათ თანამდებობები თუ იქნებიან, მაშინ ნაცნობრობამ არც საკრებულოში არ უნდა დაიკავონ ადგილი. თუ არც თანამდებობები იქნებიან, შეიძლება დავინახოთ რისთვის კეთდება ეს და რა შედეგი შეიძლება გქონდეს და თუ უბრალოდ თამაშობენ ახლა პარლამენტიდან გასვლა-გამოსვლას რომ ერთი წელი თამაშობდნენ, მაშინ არ მგონია რომ რაიმე ეფექტი გქონდეს. უმრავლესობის წევრები ოპოზიციის მიერ სადეპუტატო მანდატების დატოვებას ეხმაურებიან და ამბობენ, რომ ეს მანდატი მათ მაინც არაფერში გამოუყენებიათ, სანამ მასზე უარს უყოდნენ. რეალურად რა გაუკეთებიათ მან რომ პარლამენტში მათ რომ შეხა შეწყვიტონ თავის საქმიანობა საზოგადოებისთვის მომინდია ამაზე პასუხი, რადგანაც რა თქმა უნდა არაფერი აბსოლუტურად თითზე არა აქვს საპარლამენტო ცხოვრებაში ამ პირებს დადებულ ისე რომ ამით საპარლამენტო ცხოვრებას დამერწმუნეთ რომ აბსოლუტურად არაფერი არ დააკვდება. არასერიოზული და შეურაცხყოფელია მათივე ამომრჩევლისთვის ეს ყველაფერი, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენ არ ველოდებით რომ ოპოზიციის დანარჩენი დეპუტატების დატოვებენ მანდატს გამომდინარე იქიდან რომ მიხვდნენ კიდევ ერთხელ ვამბობ რომ რადიკალურ ოპოზიციას უნდა გაემიჯნონ სხვა შემთხვევაში მათ პერსპექტივა არ აქვს 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებისთვის. აქამდეც ჰქონდათ უკვე მანდატები დატოვებული, ვინაიდან აზრიან შინაარსობრივ საპარლამენტო განხილვებში, საპარლამენტო ცხოვრებაში არასდროს არ მიუღიათ მონაწილეობა 2020 წლის საპარლამენტო არჩევნებიდან მოყოლებული, ამიტომ ამას ჩვენთვის არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. ჩვენ ახლა კონცენტრირდებით ხალხის საჭიროებებზე, საქმის კეთებაზე და ყველა კონსტრუქციულ ოპოზიციას ვეპატიჟებით ამ პროცესში. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ტაილანდის მოქალაქე ტრანსგენდერი ქალის მკვლელობის საქმე ცხელ-ყალზე გახსნა უწყება განცხადებას ავრცელებს. სამინისტროს ცნობით დანაშაული 7-დან 15 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს თბილისის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიულ საგამოძიებო და სამძებრო მოქმედებების შედეგად 1998 წელს დაბადებული ბც განზრახ მკვლელობის ბრალდებით ცხელ-ყალზე დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ 31 ოქტომბერს ბც მუჰამედ ცივი იარაღით სოლზე მრავლობითი ჭრილობა მიაყენა თბილისში. ახვლედიანის ქუჩაზე მდებარე ერთ-ერთ მასაჟის სალონში დასაქმებულ უცხო ქვეყნის მოქალაქე ტრანსგენდერ ქალს, რომელიც ადგილზე გარდაიცვალა. გამოძიება განზრახ მკვლელობის ფაქტზე საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 108 მუხლით მიმდინარეობს. ეპიდემიოლოგიური მდგომარეობა კვლავ ფასდება, როგორც მძიმე მედიკოსები ინფიცირებულთა მაჩვენებლის ზრდას ვაქცინაციის შენელებული ტემპით მიმდინარეობას უკავშირებენ. ვითარების დასტაბილურების მიზნით სპეციალისტები მკაცრი რეგულაციების დაწესებასაც არ გამორიცხავენ. ექიმები მოსახლეობას კვლავ აცრისკენ და სხვა რეკომენდაციების დაცვისკენ მოუწოდებენ. კორონავირუსით გარდაცვალების მაჩვენებებმა მსოფლიოში 5 მილიონს გადააჭარბა. COVID-19-ით გარდაცვლილების ყველაზე მეტი შემთხვევა ამერიკის შეერთებულ შტატებში, ბრაზილიასა და ინდოეთში ფიქსირდება. გასულ დღე-ღამეში ინფიცირების რეკორდული მაჩვენებელი დაფიქსირდა საბერძნეთში, სადაც ვირუსი 5000-ზე მეტ ადამიანს დაუდასტურდა. უახლოეს მომავალში კი შეერთებულ შტატებში 5-დან 11 წლამდე ბავშვების Pfizer-ის ვაქცინით აცრას დაიწყებენ. დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ამირან გამყრელიძის განცხადებით, საქართველოსთვის ვაქცინაციის ეგრეთ წოდებული ზღვრული მაჩვენებელი 30-35% აღმოჩნდა და თუ რაიმე წამახალისებელი ან შემზღუდავი ღონისძიება არ დაწესდება, ნებაყოფლობით ვაქცინირებულთა რაოდენობა აღარ გაიზრდება, როგორც გამყრელიძემ აღნიშნა. დღევანდელი მონაცემებით ორჯერადად აცრილი 18 წელს ზემოთ მოსახლეობის 33%-ია, ხოლო ერთჯერადად მოსახლეობის 36.6%-ია აცრილი. საჭიროა უფრო ქმედითი ღონისძიებები, რომ აცრების ყოველდღიურმა რაოდენობამ მოიმატოს. მიუხედავად იმისა, რომ დავდივართ რაიონებში და ცნობადობა გაიზარდა, მოსახლეობის მხრიდან რეზისტენტობა მაღალია. მთელი რიგი ღონისძიებაა დაგეგმილი, ამას საკოორდინაციო საბჭო განიხილავს და იქნება შესაბამისი გადაწყვეტილებები, როგორ უნდა გაიზარდოს ქვეყანაში აცრის მაჩვენებელი. ახალ ველოსიპედს ვერ გამოვიგონებთ. ზოგიერთი ქვეყნისთვის ეგრეთ წოდებული ზღვრული მაჩვენებელი 20% იყო და ზემოთ ვეღარ წავიდნენ. ზოგიერთისთვის 40%, ზოგიერთისთვის 50%. ჩვენთვის ეს მაჩვენებელი 33-35%-ის ფარგლებში აღმოჩნდა. ასე რომ თუ რამე ძლიერი წამახალისებელი არ იქნება, ან რაიმე შეზღუდვა არ იქნა შემოღებული, ნებაყოფლობით მეტი ადამიანი აღარ აიცრება. აცრები აღარ გაიზრდება, ამიტომ დარწმუნებული ვარ, რიგი გადაწყვეტილებები იქნება მისაღები, აღნიშნა ამირან გამყრელიძემ. შემთხვევითობის პრინციპით შერჩეული 7 უბნიდან 3 უბანზე გადათვლის შედეგად წინასწარი მონაცემები შეიცვალა. 4 უბანზე კი შედეგები უცვლელად დარჩა ქუთაისში.
ხმების ხელახლა დათვლის პროცესმა მშვიდ ვითარებაში ჩაიარა. უბანი დარჩა უცვლელი, შეიცვალა მხოლოდ 38-ის, 68-ს და 104 უბნის მონაცემები, 38-ში ბათილს მოაკლდა 7, ისინი გადანაწილდა ასე, 5 ნომერს მიემატა 4 ბიულეტენი, 41-ს მიემატა 3 ბიულეტენი. 104-ში ქალბატონ ხატიას მოაკლდა 3 ბიულეტენი, 2 აქედან წავიდა ბათილში და 1 გადავიდა 51-ის კანდიდატთან. 78-ში ხატიას მოაკლდა ისე 1, ბატონ სოსოს მოაკლდა 2 და შესაბამისად 3 ბიულეტენი დაემატა ბათილებს. რეალურად არსებულ ცვლილებებს ეს ვერ გამოიწვევს, იმიტომ რომ როგორც მითხარით 2-3 ბიულეტენი ამოვიდა ბათილებიდან და მიემატა სუბიექტებს. ზუგდიდში შემთხვევით შერჩეული 7 უბნის ხმების დათვლის შემდეგ მონაცემები არ შეცვლილა. 7-დან 1 უბანზე 1 ბათილი ბიულეტენი ოპოზიციის სასარგებლოდ ჩათვალეს. 51 უბნის დალუქულ ყუთებში კი ბათილი ბიულეტენები საერთოდ არ აღმოჩნდა, რის გამოც საოლქო კომისიაში სხდომა ჩაინიშნა. უმრავლეს მათგანს დავაკვირდით, მნიშვნელოვნად არაფერი შეცვლილა, თუმცა არის ავტორი უბნები, სადაც ფაქტურად 51 უბანი არის, სადაც ბათილი ბიულეტენების დასტა საერთოდ არ მოიძებნა. 11 ბათილი ბიულეტენი წერია შემაჯამებულ ბლოკში, თუმცა პაკეტიდან როცა ამოიღეს ეს მთლიანი 5-დან ამოიღეს პაკეტები, ამ პაკეტების ნუსხაში არ იყო. და ნუ არ ვიცი ამაზე პასუხი არ გვაქვს. ეცში იწვევს ეს გარემოება, რომ 108 უბნიდან 7 უბნის გადასვლას ერთ-ერთი ამხელა ხარვეზი რო არის, დანარჩენი უბნებიც პრობლემური იქნება და ძალიან საეჭვოა აქ შედეგებთან მიმართებაში რამე რეალური ფაქტი დავადგინოთ. მონაცემები დარჩა უცვლელი, რაც შეეხება 51 უბანს, მინდა ამასთან დაკავშირებით მოგახსენოთ, რომ აგერ მიჭირავს შემაჯამებელი ოქმის ასლი, ხმები ერთ-ერთში ჭდება მონაწილე ამომრჩეველთა რაოდენობასთან მიმართებაში, პლუს 11 მონაწილე ამომრჩეველთა რაოდენობას უტოლდება, მაგრამ არ არის ბათილი ბიულეტენების პაკეტი, ანუ 11 ბათილ ბიულეტენზეა საუბარი. ჩვენ მოვიკვლევთ ახლა ამას, რაც შედგა აქტი ამის საფუძველზე, მხოლოდ ხმების რაოდენობის შესაბამისად ბათილი ბიულეტენები ჩაიწერა 0. შემთხვევითი შერჩევის პრინციპით მთელი ქვეყნის მასშტაბით 140 უბნის ხმები თავიდან დათვალეს. თითო ოლქიდან 7 საარჩევნო უბანი შეირჩა. ბიულეტენები მედიის თანდასწრებით გადათვალეს. პროცესს თვალს ადევნებდნენ ოპოზიციის წარმომადგენლებიც. ისნის საარჩევნო ოლქში ხმების დათვლის პროცესმა ხმაურის ფონზე ჩაიარა. პრეტენზიები ძირითადად ბათილად ცნობილ ბიულეტენებს უკავშირდებოდა. შინა და ასე შემდეგ აქ არ არის ეს თურმე არ არის ცალსახად გამოხატული ნება. შეხედეთ ოლქის წევრი, რომელიც უნდა იყოს ნეიტრალი, სინამდვილეში ქართული ოცნების მიერ არის დანიშნული. ხედავთ როგორი ნეიტრალი ხარ, აი ამ აღნიშნულ ხმებზე იძახის, რომ ეს არის ბათილი ხმები. ბათილს ალბათ შეგახსენებთ, რომ უბანმა უკვე ძირითადი და მთავარი პრეტენზია, რასაც ჰქონდათ, ეს არის ბიულეტენების არასწორი გადათვლა. კონკრეტულად, რომ ნიკამელიას ბიულეტენი, რომელიც ცალსახად იყო გამოხატული ამომრჩევლის ნება, იქნა გაბათილებული ან გადატანილი კახიკალაძის სასარგებლოდ. აღნიშნული ქმედებები საკმაოდ ბევრი იყო ყველა უბანზე, თქვენ ხედავთ, რომ ეხლა მიმდინარეობს რამოდენიმე უბნის გადათვლა. აღნიშნული ქმედებები ძალიან ხშირ ხასიათს ატარებდა, ამიტომ გამოიწვია ჩვენი პროტესტი, ოპოზიციური წარმომადგენელი კომისიის წევრების პროტესტი გამოიწვია. რამოდენიმე ხმა ნამდვილად დააბრუნეს ისევ თავის ადგილას და ნიკამელიას ჩაერთო, თუმცა რამოდენიმე ხმის გადარჩენა ვერ შევძლებდა და ის გაბათილდა. 2 იყო ბათილი ბიულეტენი და ნაწილი კომისია თვლიდა, რომ ეს 2 ბიულეტენი, რა თქმა უნდა, იყო ნამდვილი და იყო 41, ნაწილი თვლიდა, იყო რომ ბათილი. კომისიას ის 2 ბიულეტენი ედო ბათილში და დარჩა ბათილში. ხოლო ის რაც შეეხება 1 ბიულეტენი, იმაზე პრეტენზია არავის არ ჰქონდა, იმიტომ რომ შემოხაზული იყო ჩვეულებრივად ისე როგორც იცება ბიულეტენი 41, ჰქონდა ხელმოწერა, ჰქონდა ბეჭედი, კომისიას ჰქონდა მიმატებული 5 ნომერზე, რომელიც უნდა ყოფილიყოს, რა თქმა უნდა, 41-ის სასარგებლოდ. 20 ქალაქიდან ოპოზიციური მერი მხოლოდ წალენჯიხას ეყოლება. 24 მუნიციპალიტეტში მაჟორიტარული არჩევნების შედეგები ასეთია: 27 ოლქში მმართველი პარტიის მაჟორიტარობის კანდიდატებმა გაიმარჯვეს. დანარჩენ ოლქებში კი ოპოზიციის კანდიდატებმა მოიგეს. მმართველმა პარტიამ უმრავლესობა დაკარგა ზუგდიდის, წალენჯიხის, მარტვილის, ჩხოროწყუს, რუსთავის და ბათუმის საკრებულოებში. საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიების ანგარიშებს ხელისუფლება და ოპოზიცია ამჯერადად სხვადასხვაგვარად კითხულობს.
პირველი ტურის მსგავსად ეუთო ოდირის მისია ევროპარლამენტარების დელეგაცია და ამერიკის საელჩო არჩევნების დღეს კარგად ორგანიზებულად აფასებენ, თუმცა ამჯერადაც აქცენტი კეთდება წინა საარჩევნო გაზრდილ პოლარიზაციაზე, გამწვავებულ რიტორიკაზე, ასევე ამ მომრჩევლებზე ზეწოლა დაშინება მოსყიდვის შესახებ ბრალდებებზე და არათანაბარ რესურსებზე. საერთაშორისო მისიების მთავარი გზავნილი ხელისუფლების მიერ ძველი და ახალი რეკომენდაციების გაზიარებაა. ჩვენ ვიზიარებთ ოდირის შეფასებას, რომ არჩევნები მთლიანობაში იყო მშვიდი და კარგად ორგანიზებული, თუმცა ბრალდებები ამ მრჩეველთა დაშინებისა და ზეწოლის შესახებ შენარჩუნდა და განგრძობადმა პოლარიზაციამ, რომელსაც თან ახლდა უარყოფითი რიტორიკის გამწვავება, პროცესზე უარყოფითად იმოქმედა, რესურსების მკვეთრმა დისბალანსმა და ხელისუფლებაში ყოფნით განპირობებულმა შეუსაბამო უპირატესობამ საასპარეზო პირობების შეცვალა. ბოლო არჩევნებმა და საქართველოს განხეთქილების გამომწვევმა ღრმა პოლიტიკურმა კრიზისმა ცხადყო, რომ წინ კიდევ ბევრი სამუშაოა სასწრაფოდ შესასრულებელი. ადგილობრივი არჩევნების მეორე რაუნდი ზოგადად კარგად ადმინისტრირებული იყო, მაგრამ განგრძობადმა პოლარიზაციამ და გამოწვეულმა ნეგატიურმა რიტორიკამ უარყოფითად იმოქმედა პროცესზე. კამპანია კონკურენტული იყო და მთელ ქვეყანას ფარავდა, მან დაჩრდილა ადგილობრივი საკითხები. ზოგადად კანდიდატებს ჰქონდათ კამპანიის თავისუფლად წარმოების შესაძლებლობა, მაგრამ იყო ჩივილი დაშინებასა და ზეწოლასთან დაკავშირებით. ის ძალიან მსხვილი კალიბრის პრობლემური საკითხები და დარღვევები, როგორც მაგალითად ამორჩევის მოსყიდვა და დაშანტაჟება, ის როგორც არის სახელმწიფო რესურსის გამოყენება პარტიო-პოლიტიკური დივიდენდის სანახავად, როგორც არის ხელისუფლებაში ყოფნით განპირობებული პრივილეგიების გამოყენება არჩევნებში წარმატების ნახვის მიზნით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და კრიტიკული გზავნილი, რომელიც აჩვენებს, რომ ამ ქვეყანაში სისტემური დისბალანსია. რაც მე დავინახე არჩევნების პირველ და მეორე ტურში ვერ შეცვლის ვერანაირი ეუთო ოდირის დაკვირვება და მისია, იმიტომ რომ საქართველოში არჩევნები ყავდება ბევრად უფრო ადრე, ვიდრე არჩევნების დღე არის. ყოველთვის ხდებოდა საქართველოში ადმინისტრაციული რესურსის გამოყენება, ეს ყოველთვის ითვლება ხოლმე როგორც ხელისუფლების რაღაცა უპირატესობა და როდესაც ამ თამაშში მონაწილეობ, ამ უპირატესობაზე, ამ რაღაცაზე თანხმობას აცხადებ. ჩემი აზრით, როგორ არ იყო ადმინისტრაციული რესურსიც იყო, ზეწოლაც იყო, რაღაცაც იყო, უბრალოდ ეს სულ ხდებოდა საქართველოში. ეუთო ოდირმა თქვა ბევრი რამ, მაგრამ თქვა რომ ადმინისტრირება იყო კარგი არჩევნების დღეს. და მათ შორის პრობლემა არის ამ ქვეყანაში პოლარიზაცია. ეს არის მთავარი პრობლემა, როდესაც ღრმა პოლარიზაციის პირობებში ძალიან რთული არის ადამიანებმა გააკეთონ არჩევანი. ყველა შეფასებით ეს არჩევნები არის აღიარებული ლეგიტიმურ არჩევნებად, ამიტომ ამასთან დაკავშირებით ყველაფერი ყველასთვის დღესავით ნათელი არის. ამ პოლარიზირებული პოლიტიკური გარემოს განმუხტვას ჭირდება სულ სხვა მექანიზმების, სულ სხვა პროცესების განვითარება და არა ის პროცესები, რაც ექს-პრეზიდენტის აქ ჩამოსვლამ შექმნა გამოწვეულმა ამ, ასე ვთქვათ, დაძაბულობა პოლიტიკური პოლარიზაცია გაზარდა. პრინციპში ამ განცხადებაში არის გაზიარებული ეუთო ოდირის დასკვნა, სადაც აღნიშნულია, რომ იყო კონკურენტუნარიანი არჩევნები, სადაც ყველას ჰქონდა საშუალება, რომ საკუთარი პოზიცია დაეფიქსირებინა. მე მქონდა პირველი ტურის დასრულების შემდეგ საუბარი ეუთო ოდირის დირექტორთან, რომელმაც სწორედ ეს აღნიშნა, რომ ისინი სწორედ გვირჩევენ ჩვენ, რომ ის ხარვეზები იყოს გათვალისწინებული და ვიაროთ წინ იმისთვის, რომ სრულყოფილი იყოს მთლიანად მთელი საარჩევნო გარემო. ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში აცხადებენ, რომ ბიულეტინების გადათვლის პროცესი წარმატებით დასრულდა, როგორც ცესკოს პრეს-სპიკერმა განაცხადა. გადათვლის ცენტრებში 211 საუბნო საარჩევნო კომისიის მონაცემები არის ხელახლა გადათვლილი. კომისიის განმარტებით, წინასწარი ანალიზის საფუძველზე გადათვლას მეორე ტურის წინასწარ შედეგებზე გავლენა არ მოუხდენია. მეორე ტურში ვიდეო გადაღება არ განხორციელდა მხოლოდ და მხოლოდ 292 საარჩევნო უბანზე და სწორედ ამიტომ ცესკოს თავმჯდომარესთან შეთანხმებით მიღებული იქნა გადაწყვეტილება, რომ ყველა იმ საოლქო საარჩევნო კომისიაში, სადაც ხმის დათვლის ვიდეო გადაღება არ განხორციელდა 2-ზე მეტ უბანზე, შემთხვევითი შერჩევის პრინციპით ლოტოტრონის მეშვეობით საოლქო კომისიების მიერ გამოვლენილი იქნას მინიმუმ 2 უბანი, რომლის ხელახლა გადათვლა მოხდება პროცესის მეტი სანდოობისა და მეტი გამჭვირვალობისთვის, ხოლო იმ ოლქებში, სადაც ასეთი უბნების რაოდენობა 2 ან ნაკლები იყო, ავტომატურად გადაითვალოს ყველა უბანი. ტესლასა და SpaceX-ის დამფუძნებლის ილონ მასკის ქონებამ $300 მილიარდ გადააჭარბა.
Forbes Real Times რეიტინგის თანახმად ამერიკელი ბიზნესმენი 1 ნოემბრის მონაცემებით 13.1 მილიარდით გამდიდრდა. ილონ მასკის ქონების მთავარ ნაწილს ტესლაში 21%-იანი წილი შეადგენს. გარდა ამისა, ის SpaceX-ში მინორიტარულ წილს ფლობს. რეიტინგში მეორე ადგილს Amazon-ის დამფუძნებელი ჯეფ ბეზოსი იკავებს. ოპოზიციის სამოქმედო გეგმაზე ისაუბრეს გადაცემაში დღის თემა გიორგი ვოლსკიმ და ბაჩო დოლიძემ. არის ორი გზა, ერთი რომ იმუშაო, ბიუჯეტი დაამტკიცო და წახვიდე შეასრულო ის გეგმები, რაც დაპირდი მოსახლეობას და ჩართული იყოს ამაში ყველა. და მეორე გზა არის ის, რომ შეთვითონაც დაიშალო ან დაიწყო საპირისპირო მიტინგების მოწყობა. არის კიდევ ერთი თემა, რაზედაც ყურადღება უნდა გავამახვილოთ, რომ თავარი სამიზნე იქნება ლარის კურსი, თავარი სამიზნე იქნება ეკონომიკური რაღაცა პრობლემების შექმნა, რაც დაგვპირდნენ კიდევაც და საზოგადოება ამას არ დაუშვებს. არც ჩვენი მხარდამჭერები და არც ოპოზიციის მხარდამჭერები. ასე რომ ვფიქრობ, აი სააკაშვილის თვითონ თემის წამოწევითაც რომ ის უნდა ჩადგომოდა სათავეში ხარ თქვი და ბევრჯერ გავიმეორე, აღარ მინდა, მაგრამ მაინც ვიტყვი, რომ ადამიანი, რომელიც ჯორჯ ვაშინგტონს უწოდებს თავის თავს, გაცილებით უფრო მეტ რესურსს ხედავდა მის გარშემო მობილიზებულს და აიცით რა არის საბოტაჟის სხვადასხვა ფორმა არსებობს, მათ შორის ეს ფორმაც გამოიყენეს. წარმოიდგინეთ, რომ ცოტა შესავალს ვაკეთებ უკაცრავად. წარმოიდგინეთ, რომ ნებისმიერი პარტია, ვისაც არ მოწონს, თქვათ, არჩევნების შედეგები, ან გარემოებები, ან დავალება აქვს, ან ზუსტად იმ ფარვატერში ჯდება, ვისაც აინტერესებს დესტაბილიზაცია ამ ქვეყანაში, გასაკვირველი არ გაჩერდება და მუდმივად იქნება ეს რეჟიმი. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ მუშაობა, მე პირადად ხარს დაუჭერო შეწყდეს მანდატები და მივესალმები იმას, რომ თუ კი ვინმე აღმოჩნდება ისეთი, რომ ამ შანტაჟს, ამ აგრესიულ შანტაჟს არ დაექვემდებარება კონკრეტული პირისაგან, რომელიც გარშემო ტრიალებს ყველაფერი ეს ქარბუქი არტეხილი აი ამ კონკრეტულ პოლიტიკურ ზალაში, მაშინ მე ვფიქრობ, რომ ქვეყანა არ უნდა მიატოვო, ეს არის მთავარი და ამას გავაკეთებთ და ალბათ შენ უნდა ჩაბარდეს ახლა რამდენი ვილაპარაკოთ თქვათ კონკრეტულ პატიმარზე ან დესტაბილიზაციის გეგმებზე. არ არის დესტაბილიზაცია ქვეყანაში, არ არის ინვესტიცია, არ არის ინვესტიცია, არ არის სამუშაო ადგილები, არ არის ბიზნესი, ლარის კურსი ასე ირტევა და ხოლოს და ბოლოს ამის მიტოვება ესე. ხვალ ჩვენ, ანუ კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ, რომ ხვალ ჩვენ გვაქვს აქცია ბათუმში, მე სწორედ უკვე ბათუმში ვიმყოფები, ხვალ 5 საათზე მთავრობის სახლთან ჩვენ ვიკრიბებით და ვაპროტესტებთ იმ მოპარვას, იმ არ ვიცი, იმ შანტაჟს, იმ ზეწოლას, რაც არ ვიცი, ყველგან იყო და განსაკუთრებით ბათუმში. ისევ და ისევ თარეში კრიმინალების, ოღონდ ამ შემთხვევაში სამართალდამცავი ორგანოების კოორდინაციის ქვეშ, ისევ და ისევ უზომოდ დიდი ფულის ტრიალი, მოსყიდვა, დაშინება, მე აი წამლის დარიგება, ყველანაირი ამაზრზენი ფორმა იყო ამ შემთხვევაში გამოყენებული, არა მარტო ბათუმში, არამედ სხვაგანაც, იცით მე არჩევნების დღეს ზუგდიდში ვიმყოფებოდი და რა ხდებოდა მთელი დღის განმავლობაში აჩვენებდნენ ზუგდიდს და აქედან გამომდინარე, ალბათ წარმოდგენა გექნებოდა, ხო, რა ხდებოდა ამ მიმართულებით. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ დავაანონსეთ რა თქმა უნდა ჩვენ საპროტესტო ჩვენი მსვლელობა, რომელიც ხვალ დაიწყება ბათუმში, შემდგომზე გაგრძელდება ზუგდიდში, მერე ქუთაისში და იცით მერე ეს გვირგვინდება თბილისში, პარალელურ რეჟიმში რა თქმა უნდა ჩვენ ვასაჩივრებთ
იმ უბნებს, სადაც ჩვენ ვიცით ზდანადოილებით, რომ ქონდა ძალიან დიდ მანიპულირებას ადგილი. მარტო ეხა ბათუმი რა დღის ეხა ხო მაგალითად ბათუმში, სადაც 1500 ხმა არის განსხვავება, 1500 ხმა. მაგრამ 3000 გაბათილებული ბიულეტენია. წარმოუდგენელად დიდი რაოდენობაა ეგ ბიულეტენების, რომელიც ბათილად არის მიჩნეული. და ეს იმ ფონზე, როდესაც, არ ვიცი, ეხლა ჯგუფ-ჯგუფად კრიმინალები, არ ვიცი, სუსის თანამშრომლები დაძდევდნენ. ბათუმის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ჯამში 104 უბანი. 104 უბნიდან ამ ეტაპზე გახსნილი არის ხელახალ დაცვაზე 9 უბანი. ხვალ 7 უბანი ბოდის გიხდით. ხვალ იქნება შეტანილი ოფიციალური განცხადება საოლქოში, სადაც ჩვენ ვითხოვთ მთლიანად ოლქის გადათვლას. აქედან გამომდინარე მე დარწმუნებული ვარ, რომ ზუსტად ვიცით უბნები ვიცით ზუსტად, სადაც ჩათვლილია ბათილად, ჩვენი კანდიდატის ხმები და გამომდინარე აქედან რომ ეს უკვე ჩვენ გასაგებია ინფორმაცია გვაქვს პირველ რიგში, ჩვენ საოლქოს ვაწვით ამ ინფორმაციას და მე რა თქმა უნდა სასამართლოს გზითაც წავალ. თვითმმართველობის არჩევნების შესახებ ისაუბრა ოპოზიციის ერთ-ერთმა წარმომადგენელმა კახა ქემოკლიძემ გადაცემაში დღის თემა. ჩვენი შეფასებით ეს არჩევნები იყო ყველაზე ცუდი, რაც კი ქართულ ოცნებას ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ჩაუტარებია და ეს არის შემდგარი ფაქტი. რატომ არის ეს შემდგარი ფაქტი? ეს დადასტურდა ფაქტიურად აი ყველა იმ შეფასების მეშვეობითაც, რომელიც ჩვენმა საერთაშორისო პარტნიორებმა დაწყებული ოდირის სადამკვირვებლო მისიით, დამთავრებული ამერიკის შეერთებული შტატებით, ევროკავშირის წარმომადგენლობით ფაქტიურად დაადასტურეს. რატომ არის ეს ძალიან სამწუხარო ფაქტი? მაშინ, როდესაც აი სამხრეთით, სომხეთში ბატონი პაშინიანი, პრეზიდენტი პაშინიანი ზედიზედ ორგზის ახერხებს, რომ საქართველოზე ბევრად უფრო უკეთესი არჩევნები ჩაატაროს. ქვეყანა, რომელიც ფაქტიურად 60-70%-ით რუსული გავლენის ქვეშ ცხოვრობს და ატარებს უკეთეს არჩევნებს, ეს არის ფუნდამენტური ტიპის პრობლემა საქართველოსთვის რა გადაგიმალოთ. რატომ არის ეს პრობლემა საქართველოსთვის? იმიტომ რომ ჩვენ სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით გვაქვს ორი სტრატეგიული უპირატესობა. ერთი არის გეოგრაფიული მდებარეობა და მეორე არის ის, რომ ვიყავით ვარსკვლავი რეგიონში დემოკრატიზაციის კუთხით. და იმის ნაცვლად, რომ პროგრესირებდეთ, დღესდღეობით რეალურად რეგრესირებთ და რეგრესირებთ მათ შორის სომხეთთან შედარებითაც კი აღარა მაქვს იქ აღმოსავლეთ ევროპაზე და სკანდინავიაზე და ბალტიისპირეთზე საუბარი. სომხეთთან შედარებითაც, როდესაც უარეს არჩევნებს ვატარებთ, როდესაც პირველ ტურში ვატარებთ ცუდ არჩევნებს და მეორე ტურში ვატარებთ პირველ ტურთან შედარებით კიდევ უფრო ცუდ არჩევნებს, ეს ქალბატონო თამთა არის ძალიან სერიოზული. არც ერთ შეფასებაში 20-20 წლის არჩევნებში რეალურად სადამკვირვებლო მისიებს არ უთქვამთ ასე მკაფიოდ, რომ ეს არჩევნები არ იყო არც თავისუფალი და არც სამართლიანი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ორი სიტყვა, free and fair ინგლისურად, რომელიც საბოლოო ჯამში ამ არჩევნებთან დაკავშირებით არც ერთმა საერთაშორისო დამკვირვებელმა არ გამოიყენა. და ეს არის პირდაპირ ინდიკაცია იმის, რომ ეს იყო ყველაზე უარესი არჩევნები. და უარესი არჩევნები მათ შორის 20-20 წლის არჩევნებთან დაკავშირებით რატომ იყო იცი? რომ სისტემურად სახელმწიფო აპარატი ინსტრუმენტალურად ყველა დონეზე, ყველა თავის ინსტრუმენტს 20-20 წლის არჩევნებში არ იყენებდა. ეს არის ასევე შემდგარი ფაქტი. არ ყოფილა მსგავსი დონის დაშინება, არ ყოფილა მსგავსი დონის მოსყიდვის ფაქტები. შავი ფულის ტრიალის საარჩევნო სფეროში. მაგალითისთვის, ასეულობით кейსი წარმოვადგინეთ, ჩვენ ამ შემთხვევაში პარტია საქართველოსთვის გადმოსახედიდან ვსაუბრობ, მაგრამ გაინტერესებთ რეაგირება რა იყო? რეაგირება სახელმწიფოს მხრიდან იყო ნული. ფაქტებს კი წარმოადგენ, მაგრამ ინსტიტუციები იმდენად დასუსტებულია ქალბატონო თამთა და იმდენად პოლიტიზირებულია, რომელიც ასევე ერთ-ერთი ყველაზე ფუნდამენტური პრობლემაა დღეს სახელმწიფოებრივად თუ შევხედავთ საკითხს, რომ არც ერთი ინსტიტუცია ამ კონკრეტულ დანაშაულებზე არ რეაგირებს და აი ბატონ დოლიძეს უსმენდი ახლა ჩემამდე. და ის ხაზი, რომელიც მათ ამ შემთხვევაში ოპოზიციის ერთმა ფლანგმა აირჩია ქუჩაში გასვლის, აბა გამოიცანით რისი დამსახურებაა. იცით რისი დამსახურებაა? სწორედაც რომ ინსტიტუციების ნდობა არის ნული. ანუ ადამიანების საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი ამ შემთხვევაში, რომელიც კონკრეტულ პარტიებს მიემხრო, არ ფიქრობს, რომ მათი გასაჩივრების შედეგად ისინი იპოვნიან სამართალს. და ქართული ოცნების პრობლემა სწორედაც ეს არის, რომ იმის ნაცვლად, რომ ინსტიტუციები გაეძლიერებინა,
იმის ნაცვლად, რომ რეალურად პროგრესი ეჩვენებინა 2012 წელს, რაც იყო, დღეს 2012 წელს რო ადარებენ, იმას კი არ აკეთებენ, რომ 14 წელს, 16-ს, 18-ს, 21 წელს შეედარნენ. 2012-ში გვაბრუნებენ. ისევე როგორც თავის დროზე გახსოვთ სააკაშვილი და მაშინდელი ხელმძღვანელობა რას ადარებდა? შევარდნაძის რეჟიმს. ანუ 2009, 10, 11, 12 წლებში, მაშინ როდესაც სააკაშვილი ყველაფერს ადარებდა 90-იანი წლებს, დღეს ქართული ოცნება ყველაფერს ადარებს 2012. ახლა